Săgamușu de biserică scurierea cu sâdze axalabeb stâmta gazașuile gagatzdopt. Caspșii mama casim gelmășeț amarse bol informații tămut de tormetet aliscat careul izxavrili tavsak utar sâxtan da eschamise că dure bisopela mischanesci ujach madresi povada poliția sâtznoba. Adgilobriu bim gelze nadiro bisuple basit xavr. Curierișii anga sâg bide sâm ministru zău cavșerda pakte dătșca bolia gamutzieba. O dîda nache că dure vii la poliția izxavre fejer minac. Arți n-a terminat, e dat. S-a dihop. Sahši, jezoši. Jahši, euri mi-i vidat, tedma mi-i șulit, au isi da. Ca, care vidat, zalian sunt situația, da, ho, da, na, euri, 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 da, zusta, trai, ho, rogori, ho, da, ranaiat, ho. Arvici, sau raudot, keli, ho, antur, am zgausi ragat, ho, ranairi. Agar abdan sunt situația, ho, adgirze. Chiar n-ar ici ale vida, și el va suboloși tchorops. Sopeci, cu vitali, da. Și el va mă uita în Nikina, da. Anga mă uita. Care te zoși, ia, s-a pierdut și urmă. Cum, da, tu ai dahtar, da? Glebitul, glebitul. Verge, rai cu arici. Ucrania este sagareu sacmete, sau ministrul sacartul, scheli suplebizgan Mihail Saakashvili, gada CMS-ul, ca și regulă sagareu, ca și smer gavce la Bulgan, schade bașiu, kit hulot, ucrainis mokala, kismim, artadam, ja ni supleba, bisuhe și dargovaice, ne-au de gebat, pili si se urocau și si gada, avrea nebis declarire bulkurs, da mi-au tutep sacartul și democratei scan, gada hoevase. Sapčota kaușiris, comisariat, iskvelaze, uare, tradiție, și sacartul, scheli supleba, Saakashvili, smim, artigane, psihologiur, da fizicur, zaldoba, da ganzra, hukumni, sapčtres, misiți, sclăsteria, oficialul texce. Ucrainii sagareu sacmete, sau ministrul a mimertav saertašeurisu organizacieps, daitsvan ucrainis mokalake Mihail Saakashvili. Oficialul Kievis gzavnils uko upasuhes Tbilisi, Lela Džavahišvili gvirtteba pirdapir eterši, tam izgan movisment politikur šepasebebs. Iar Volodymyr Zelenskis განცხადებას მოყვა ოფიციალური მოთხოვნაც უკრაინის საგარეო უწყება ითხოვს Mihail Saakashvili გადაეცეს უკრაინას მთავარ მიზეზად დასახელებულია ის რომ მის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე ნაციონალური მოძრაობისთვის ასეთი დონის განცხადება არის იმის მანიშნებელი რომ მას კონკრეტული შედეგი უნდა მოხვეს და Mihail Saakashvilis უნდა მიეცეს შესაძლებლობა მანკურნალობა განაგრძოს საზღვარგარეთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ თუნდაც უკრაინაში უკრაინის პრეზიდენტთან ერთად კი ექსპრეზიდენტ Saakashvilis გათავისუფლებას ითხოვს Moldova's președintit Maia Sandu Twitter-ze წერს რომ პოლიტიკოსის ოპოზიციონერი პოლიტიკოსის სიკვდილამდე წამება მიუღებელია ქვეყნისთვის რომელსაც ევროკავშირის წევრობა სურს. Ასეთი განცხადებები კი ქართული ოცნებისთვის არის კოორდინირებული და მიზანმიმართული კამპანია რომელიც საქართველოს ხელისუფლების საწინააღმდეგოდ და Mihail Saakashvilis სასარგებლოდ მიმდინარეობს. Me vetanhvabi, radkva unda im nazilši, da, vetanhvabi Ukraini sagareu sakmete sa ministrosom, teli antrebis kamelubeš, da, ehlac, propagandistul od Pim Dinareus Mihail Saakashvilis dehumanizacija i pirdapir, esaris Salijan Zimer, asa sakete, kartuli osoba propagandistul od, amitom, manunda mi igos adekvaturim kurnalova, amistvis mzadaris kolonetis, da, shodos ho civilizabuli kvetnebi Ukraini, radkvam da Ukrainis mukalaki, amitom, sulat vizijareb, čueni partnerebis cuhlis. Aram holot Ucrainii sagareu sakmete sa ministrosom, chven moisvinet Zelenskis ganzkhadebats, takvia fotoebit khelshi, ikit Sandus ganzkhadeba moisvinet Moldovis prezidentis, ashkara rom aris seriozuli koordinatsia, metmanetshi imistvis rom soret is proekti, rasats Patimar Saakashvilis takhsna khvia ციხიდან განხორციელდეს, მე კითხვაზე პასუხი კარგად გაეცემა. Ანუ რატო ითხოვდნენ თავის დროზე თქვა რეანიმაციაში გადაყვანას ამ ავანტყოფის მაში, როდესაც დებატები იყო დაგეგმილი ან ჩამიშნული. Რატო მოხდა შემდგომ უკვე პატიმარ სააკაშვილის მიერ იმ რაღაცა ფოტოების გამოქვეყნება და საზოგადოებაზე გამომზიურება, იმიტომ ხო არა რომ შემდეგ ზელენსკის ამოეწია ესე კამერების წინ? ეს ყველაფერი ხორციელდება იმისთვის, რომ საზოგადოებრივი აზრი მოხდეს მისი მანიპულირება, მოხდეს სასურველის სინამდვილედ გასაღება. Ucrainii sagareu sakmete sa ministrosom განცხადება ucrainis prezidentis განცხადების შემდეგ უწყების ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. Madloba, Lela Džavahišvili saubrobda pirdapir eterši.
Icam de acolo Volodimir Zelenskis განცხადება, რომელსაც ქართული ოცნება პასუხობს სახელისუფლებო გუნდის შეფასებით, თბილისი არ იმსახურებს ეჭვშეტანას სიმაში თუ სად დგას მით უმეტეს მასში, როდესაც ქვეყნის 20% ოკუპირებულია. Უკრაინის პრეზიდენტმა ავსტრიელ კოლეგასთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე წარადგინა მიხეილ სააკაშვილის ფოტოები, დასვა კითხვა: საქართველო მისი ხელმძღვანელობა, ვისკენ არიან ისინი? Ამავდროულად ზელენსკიმ აღნიშნა, რომ უკრაინა დიდი პატივისცემით ეპყრობა ამა თუ იმ შიდა საკითხს, მაგრამ არ ესმის მიხეილ სააკაშვილისადმი ასეთი დამოკიდებულება. Rodres საკუთარი ქვეყნის გადარჩენისთვის ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტი საუბრობს ამ თემაზე, აჩვენებს რამ ხელო მნიშვნელობას ანიჭებს უკრაინა დღეს სააკაშვილის საკითხს და მე გეტყვით ჩემ აზრს რატო. Ეს არ შეეხება მხოლოდ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი არის უკრაინის მოქალაქე. Ეს ჩემი აზრით ასახავს იმ რეალობას, რომ მათ შორის მიხეილ სააკაშვილი არის გამოცხადებული რუსეთის დღევანდელი კრიმინალური რეჟიმის მიერ როგორც პირადი მტერი. Ძალიან მწუხარ უკრაინის პრეზიდენტ ძალიან იმისთვის რომ ფოტოებით იაროს ბრიფინგებზე და პრესკონფერენცია ატაროს. Ძალიან უცნაურია. ტერიტორიას კარგავს. Უამრავი ადამიანი ეღუპება. Რუსეთი რომელიც ოკუპანტია მათ შორის ჩვენთვის და საერთო მტერია უტევს და ამ დროს ის იცლის რომ რაღაც სურათებით იაროს პატიმარ სააკაშვილის, რომელსაც სხვა შორს მიუსაჯა ევროპულმა სასამართლომ, ის სადაც ახლა ზის. Ჩემთვის აბსურდ გაუგებარია. Მე უკრაინელ ხალხს უსურვებ გამარჯვებას და უსურვებ ღირსეულ ხელისუფლებას. Არახამიას სთხოვოს და სააკაშვილის სურათებთან ერთად არახამია მოუძებნის მოლაშვილის სურათს, გელაშვილის სურათს, დუტარუბახიძის სურათს, გირგვლიანის სურათს და მერე ბატონმა ზელენსკიმ ეს სურათებიც სააკაშვილის გვერდით გამოაქვეყნოს და ასევე ჩაიხედოს ბატონმა ზელენსკიმ ევროპის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებაში, სადაც სასამართლო გაუგნებულია პატიმარ სააკაშვილის მაშინდელი პრეზიდენტის მოქმედებით. ზელენსკიმ პრაქტიკულად აღარ დამალა უკვე სამწუხაროდ ისიც მონაწილეობს როგორც ჩანს თავის განცხადებით აი ამ პროცესში, რასაც საქართველოს საწინააღმდეგოდ არსებული გეგმა ხელისუფლების უკანონო შეცვლა და შემდგომ მეორე ფრონტი ქვეყანაში. Ირინა ერუქიძე, სულხან მოლაშვილი, სანდრო გირგულიანის და ვალერი გელაშვილის ფოტოები ზელენსკის ტვიტერზე. მიხეილ სააკაშვილის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის პოსტ სოციალურ ქსელში საქართველოს მოქალაქეების ნაწილის პროტესტი მოყვა. ტვიტერის მოხმარებლები 2012 წლებში მოკლული და ნაწამები პირების ფოტოებს აქვეყნებენ. კომენტარების ნაწილი პოსტიდან უკვე წაშლილია. Clinica Viva Medic Center Empatia Sagretikeb. Sa medicină dat să bule vis clinicul ma director ma trăiesc cu Mariam Gishkariani zhuar zgadavi da zure chaidze zgan schade bi tau da pirolat pacienti ecuem de bare budem curnalo biscurs. Tum sa isa hla empatis recomendatie psitualis ene vzestore damito mihrem psiholt sito sclistui sa utsilebel kaloraș. Tweet nebur sa zianu kmede bebs gamori zhau scopili prezidentis ojahi. Giulia Lasani ați schade psrom Mihail Saakashvili fizic urat veri reps met sakwaps. Მდგომარეობა არის, რა თქმა უნდა, მძიმე. ფაქტიურად, იცით, შიგნით ადამიანს ორგანო აღარ დარჩა ჯამრთელი. Ჩვენ არაფერ შუაში არა ვართო, ხო? ის არისო, შუაშიო, ის არის. Გამოდის, რომ ესე იგი ყველაფერი თვითონ დაიმართა, ხვათაშვილის მოწამვლის ჩათვლით. თავიც მოიწამლა თურმე. Ისე რომ აი ყველაფერი ეს ეხლა იმას მოეკითხება. Მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მოეკითხება ყველა იმას სწორედ. Ვინც აი ამ მთელ აი ამ პროცესში მიიღო აი ესეთი მონაწილეობა. Ჩვენ ყოველთვის ვიცავთ კოლეგიალობის პრინციპს, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი. Საწყის ეტაპზე პაციენტი ექვემდებარებოდა მკურნალი ექიმის რეკომენდაციებს, მაგრამ შემდეგში უკვე მოხდა აი ამ კალორაჟის შემცირება. Მე მიმართავ ორგანიზაცია ემპათიას და მის ხელმძღვანელს პირადად. Ნუ ეთამაშებიან პაციენტის სიცოცხლეს. პაციენტი ასრულებს მათ რეკომენდაციებს. ეს არის ის კალორაჟი,
რომელიც არის მინიმალური რაოდენობა სასიცოცხლო ფუნქციების შესანარჩუნებლად. Მისი მდგომარეობა თუ ასე გაგრძელდება, შეიძლება დამძიმდეს, წონაში კლებაც იყოს. Ეს ადამიანები ჩასაფრებულები არიან, რომ პაციენტმა გრამები მოიკლოს. Ამ ორგანიზაციის ექიმების რეკომენდაციით ხდებოდა ეს ყველაფერი. Მიზანი იყო ის, რომ მოსულიყავით დღევანდელ დღემდე აი ამ მდგომარეობაში და შემდეგ დასმულიყო კითხვა. Აი რა გააკეთეთ თქვენ ამ 8 თუ 9 თვის განმავლობაში. ქალბატონი ჯიშკარიანი უკვე ყველა ზღვარს გადასცილდა. ბატონი მიხეილ სააკაშვილი თვითონ იყო მომსწრე, თუ რა შეურაცხყოფას აყენებდა ქალბატონი ჯიშკარიანი მის მკურნალ ექიმს. Ეს არის დისკრედიტაცია ჩვენი კლინიკის. Და არა მხოლოდ ჩვენი კლინიკის, ეს არის დისკრედიტაცია მთლიანად მთელი სამედიცინო ქართული სამედიცინო საზოგადოების. Ვინ არის პასუხისგებელი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? ხელისუფლება პასუხისგებლობას იხსნის არგუმენტად კი პატიმრის მიზანმიმართულ თვით დაზიანებას ასახელებს. Ხოლო მთავრობის პასუხისგებლობაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობა. Ყველამ უნდა შეიგნოს ერთი რამე, რომ ეს ქმედება, რომელიც ხორციელდება მიხეილ სააკაშვილის მიმართულებით, მიხეილ სააკაშვილის მიმართ, არის მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის დამაზიანებელი. Არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლისთვის სახიფათო, არამედ ქვეყნისთვის სახიფათო და ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის. Მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს და მაქსიმუმზე მაქსიმუმი და მინიმუმიც არის ის, რომ სასწრაფოდ უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გაყვანა ქვეყნის გარეთ და მან მიიღოს შესაბამისი სამედიცინო დახმარება. Თვით დაზიანება ვერ იქნება გათავისუფლების საფუძველი. Ამის პრეცედენტი არ არსებობს და დაუშვებელია, რომ მსგავსი პრეცედენტები შეიქმნას იმ სახელმწიფოში, რომელიც არის სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც დაცული არის კანონის უზენაესობა. Ეს იგივე არის, რომ ტერორისტები, რომლებიც აიყვანენ ქადმის ძეულებს, ყველა პირობა შეუსრულოთ ისე, რომ პასუხი არ მოთხოვოთ მათ. შესაბამისად, მსგავსი დამოკიდებულება არის ძალიან ობიექტურად, რომ ვთქვათ, არასათანადო და დაუშვებელი. Რაც შეეხება თვითდაზიანებას, ცხადია, პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში არის იმ ადამიანზე და იმ მოქალაქეზე, რომელიც საკუთარ თავს იზიანებს და ამას აკეთებს გამიზნულად, განზრახ იმისთვის, რომ იქნებ რაიმენაირად სასჯელს გაექცეს და აარიდოს თავი. Zogadat patimris jamtelobis jamtelobaze pasugizgebeli aris shesabamisi uzqeba penitenciuri samsakhuri romelis qoveltvis zrunavs patimris jamtelobis usartqovebaze magram ak chven gvaqs ganskhovebuli situatsia aris konkretuli patimari romelis tvitdazianebis rejimshia da zalyan bevrjer gvisaubria amastan dakavshirebit tskhadi adamiani daikleps zonashi rodesats arigebs sakveps shesabamis raodenobit da amas aketebs mizan mimartulat mizan მართულად არის ის PR კამპანია მასთან დაკავშირებით და რა არის ამის საბოლოო მიზანი, რომ როგორმე მოხდეს მისი დახსნა ციხიდან, რაც შეუძლებელია, აქვს კონკრეტული დანაშაული ჩადენილი და რა თქმა უნდა კანონის წინაშე ყველა ვართ. ის რომ ის არ ექვემდებარება და არ ემორჩილება ექიმების თხოვნებს, რომ მიიღოს საკვები, მიიღოს ის მედიკამენტები, რაც არის აუცილებელი მისთვის, ბუნებრივია ამაზე პასუხისგებლობა თვითონ აქვს ნებისმიერ პატიმარს და ზოგადად ნებისმიერ მოქალაქეს. რეალურად მითები იმასთან დაკავშირებით, რომ ის ვერ იკურნება, აქ არ არის ისეთი საშუალება, რომ განიკურნოს და ასე შემდგომ, ქალბატონმა გიულიმ დაამსხვრია და თქვა, რომ მათი მიზანი არ არის განკურნება, მათი მიზანია ჯერ პირველ რიგში გათავისუფლება და მერე საერთოდ იმკურნალებს, არ იმკურნალებს, სად იმკურნალებს საქართველოში თუ სხვაგან ამას გადაწყვეტენ. რეალურად საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ეს იცის. Როდესაც პატიმარი თვით დაზიანებას ეწევა, ამაზე პასუხისგებლობა ყოველთვის მასზეა. განცხადება მამუკა მდინარეზე მღამის კურიერის ეთერში გააკეთა. ფრაქცია „ქართული ეცნობის“ თავმჯდომარე ამბობს, რომ ექს-პრეზიდენტი თავად ამბობს უარს მკურნალობასა და საკვებზე, რაზე პასუხისგებლობასაც სახელმწიფო ვერ აიღებს. არამედ მსოფლიოში უკი პატიმარს ეხვეწება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გადაჭარბების გარეშე პენიტენციური სისტემა, ექიმი ექთანი თუ ასე შემდეგ სამედიცინო პერსონალი, რომ მან მიიღოს გარკვეული საკვები, გარკვეული წამალი, გარკვეული გადასხმა და ასე შემდეგ და ეს ამას არ აკეთებს, მაშინ რთულია პასუხისგებლობის აღება. როდესაც თვითდაზიანებას ეწევა პატიმარი, პასუხისგებლობა ყოველთვის არის თვით დამზიანებელზე. რაც არ უნდა გამაოგნებელი იყოს და ოჯახს, რაცაც ეუბნებიან ის კალორაჟი არ მოს, სად არის მისული ეს ამბავი?
ეს შეთქმულება. Როდესაც შენ თავაზობ, რომ აი ეს გადასხმა გაიკეთებ, აი ეს წამალი მიიღე, ამაზე უარძგებნება, პირიქით ულტიმატუმებს გიყენებს. Თუ გადამიყვანთ რეანიმაციაში, მაშინ კი ბატონო, გავაკეთებ იმას, რასაც მეუბნები. Და რატო რომ ნიუსი ჭირდებათ, რომ მერე ვიღაცამ, რაც შეიძლება მაღალ თანამდებობის პირმა ამოდოს ნიუსი და გააკეთოს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილის მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა და გადაიყვანეს რეანიმაციაში. Mihail Saakashvili's მდგომარეობის შესახებ დებატები გაიმართა ევროპარლამენტში პლენარული სესიის სამრეწველს ესწრებოდნენ აღნიშნული საკითხი დაინტერესებული დეპუტატები. დებატები დაიწყო კომისიის და საბჭოს წარმომადგენლების სიტყვით გამოსვლით. მოგვიანებით ტრიბუნა პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებმა გამოიყენეს. Ძირითადი გზავნილი იყო ის, რომ ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა უზრუნველყოფილი უნდა იყოს, მოითხოვეს მისი საზღვარგარეთ გადაყვანაც. მომავალი კვირიდან პოლიტიკური ჯგუფები დაიწყებენ რეზოლუციის ტექსტზე მუშაობას, რომელსაც ევროპარლამენტი კენჭს სტრასბურგში თებერვლის შუა რიცხვებში უყრის. Ეს დებატების შემდეგ მოიწყო ფლეშმობი. ევროპარლამენტის დერეფანში დეპუტატთა ნაწილს მიხეილ სააკაშვილის ფოტოები ეჭირა, მათ ამით ექს-პრეზიდენტის პატიმრობასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს. ევროკავშირი აქტიურად აკვირდება ბატონ სააკაშვილთან დაკავშირებულ ვითარებას 2022 წლის სექტემბერში საქართველოში მისი დაბრუნების შემდეგ. ბოლო დროს 28 დეკემბერს ჩვენმა დელეგაციამ საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენელთან ერთად განახორციელა ფორმალური დემარში იუსტიციის მინისტრთან და გამოხატა შეშფოთება ბატონი სააკაშვილის სამედიცინო მდგომარეობის გაუარესებასთან დაკავშირებით არსებულ მოხსენებებზე. ჩვენ ყოველთვის ვიმეორებდით, რომ საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობაა მიიღოს ყველა საჭირო ზომა ბატონი სააკაშვილის ჯანმრთელობის დასაცავად. მე მჯერა, რომ ყველას ინტერესშია, რომ საქართველოს ხელისუფლება განიხილავს დამოუკიდებელი, უდავო საერთაშორისო ორგანიზაციის სამედიცინო ექსპერტიზის გამოყენებას. ამავდროულად ჩვენ სრულად ვართ ჩართული საქართველოს მმართველი პარტიისა და ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერაში ჩაატარონ და განახორციელონ საკვანძო რეფორმები ევროკავშირის 12 პრიორიტეტის შესაბამისად, ინკლუზიურად და კონსტრუქციულად. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. თამაშები, ხრიკები და დაგვიანებები უნდა შეწყდეს. კიდევ ერთხელ ვთხოვ საქართველოს ხელისუფლებას დაუშვას, რომ მიხეილ სააკაშვილმა ყოველგვარი შეფერხების გარეშე გაიაროს მკურნალობა საზღვარგარეთ. ყველა ჩვენთაგან მომნახეთ პოლარიზაცია, როგორც უზარმაზარი პრობლემა საქართველოში. ეს კი აშკარად აისახება ბატონი სააკაშვილის მდგომარეობაზე. უნდა გვახსოვდეს, რომ ეს განზრახ პროვოცირებული იყო. აქ ყველამ რეკომენდაცია გაუწია ბატონ სააკაშვილს ქვეყანაში უკანონოდ არ შესულიყო. ბატონმა სააკაშვილმა ამის გაკეთება საარჩევნო კამპანიის დროს გადაწყვიტა, რამაც შექმნა სიტუაცია, რომლის გადაჭრასაც ახლა ვცდილობთ. თუმცა ჩემი ჯგუფი იმეორებს იმ პოზიციას, რომელიც ჩვენ გამოთქვით წარსულში. ჩვენ გვსურს ვიხილოთ სასჯელის აღსრულების პროცესი შეჩერება, რათა სააკაშვილის სამედიცინო მკურნალობა ქვეყნის ფარგლებს გარეთ ჰუმანიტარული მიზეზებით მოხდეს. Რამდენიმე წლის წინ ვლადიმერ პუტინმა პირადად აღწერა ისეთი მოპყრობა, რომელიც სურდა ჰქონოდა მიხეილ სააკაშვილს, მაშინდელ საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს სოფლიოში აქვს უფლება არ იყოს კანონგარეშე, ამიტომ ის დაბრუნდა, რომ სასამართლოს წინაშე წარდგენილიყო. იქ მას ისე არ ექცევიან, როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს. მიუმართავს საქართველოს ხელისუფლებას ჰუმანიტარული მიზეზების გამო, გაათავისუფლოს იგი საზღვარგარეთ მკურნალობისთვის. ის ციხეში ხვდება და ეს გავლენას ახდენს საქართველოს კანონმდებლობის მომავალზე. ბრიუსელში გამართული დებატები თბილისში პოლიტიკური დისკუსიის საგანია. მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელები საერთაშორისო ზეწოლის კიდევ უფრო გაზრდის მნიშვნელობაზე საუბრობენ. მათი შეფასებით შედეგი მხოლოდ ამგზის და შიდა პროტესტის დადგება. ევროპარლამენტში გამართულ დებატებს და იქ გაკეთებულ განცხადებებს ლობიზმის შედეგს უწოდებს ქართული ოცნება. მართველ გუნდს ამბობენ, რომ აბსურდული ბრალდებები ისმის ექს-პრეზიდენტის წამებასა და მოწამვლაზე. ნუ გვაშანტაჟებთ, ითქვა დღეს საპარლამენტო უმრავლესობაში. აი ესეთი დიდი საერთაშორისო ძალისხმევის და ზეწოლის შედეგად, ისევე როგორც ქვეყნის შიგნით ყველა იმ კეთილსინდისიერმა, კეთილგონიერმა ადამიანმა, თუ გავაერთიანებთ ჩვენი ძალისხმევები, შევძლებთ, რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე გადავარჩინოთ. სასწრაფოდ უნდა იმოქმედოს ყველამ და ევროპარლამენტში, როგორც ჩანს, ყველაზე კარგად ესმით დროის ფაქტორი და ეს საკითხი არის დასაჩქარებელი. ევროპარლამენტარმაც და ევროპრეზიდენტმაც ერთი რამე არის. უნდა სწორი აქცენტი დასვას. უნდა მოხსნას საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე საქართველოს სახელმწიფო აგერ ზელენსკისთან დაკავშირებითაც გავერთიანებ, რომ სახელმწიფო წამლავს ადამიანს, აწამებს, დაუბრუნდნენ რეალობას. რეალობის აღწერის შემდეგ თქვა, რომ მოდი იქნებ ეს სააკაშვილი გავიყვანოთ აქედან. თორე, ნახეთ როგორ უნდათ
რომ წაიყვანონ სააკაშვილი და მე ისევ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ გამოიყენონ. იმიტომ რომ თურმე სააკაშვილი იმიტომ კი არ მიდის აქედან რომ შეეშინდა და ვაპატიოთ. Თურმე სააკაშვილი სახელმწიფო წამლავს და კლავს. Სტატუს ვერ მიიღებენ, გავიგეთ, ნუ გვაშანტაჟებენ. Იყო საფრთხე, რომ ოქროს მოწმე პატიმარი სააკაშვილი არ ალაპარაკებულიყო და შესაბამისად მათ პატრონებს უცხოეთში არ ქონდოდათ განცდა, რომ ის გარკვეული ტიპის კარტებს გახსნიდა. Სააკაშვილმა უკვე პირველი კარტი გახსნა და გერმანულ სააგენტო შპიგელთან ინტერვიუში პირდაპირ თქვა, რომ ის კი არ ჩამოვიდა თავისი ინიციატივით, არამედ მისი ჩამომყვანები, რომლებიც გეგმავდნენ მის ჩამოყვანას ქვეყანაში, შეიძლება იყვნენ რუსი სპეცსამსახურის წარმომადგენლები, ჩანერგილები უკრაინის ამა თუ იმ უწყებაში. ბუნებრივია, რომ ამან შეაშფოთა მისი პატრონები, როგორც ჩვენ ხალხის ძალამ აღნიშნეთ. Და სწორედ ამ შეშფოთებას მოყვა ის რეაქციები, რა რეაქციები ჩვენ ვიხილეთ განსაკუთრებით ბოლო დღეებში უცხოეთიდან სხვადასხვა ხელისუფლებების წარმომადგენლებისგან და ეხლა უკვე ევროპარლამენტში რაღაც თათბირს მართავენ თითქოს და სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის ინტერესებიდან გამომდინარე. რეალურად ეს უკავშირდება სწორედ იმას, რომ თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ ევროპარლამენტში დაკავებულია რამდენიმე ევროპარლამენტარი სწორედ არაკანონიერი ლობიზმის გამო და იმის გამო, რომ რაც ჩვენ თქვით ხალხის ძალამ, რომ სააკაშვილს ადრეც და როგორ ჩანს იმ ხელისუფლების მერეც ჰქონდა გარკვეული არაკანონიერი გარიგებები, მათ შორის შესაძლოა ევროპარლამენტარებთან და მის პატრონებთან უცხოეთში. Ჩვენ და ბევრი სხვა მთავრობა შეშფოთებულია კომენტარის შტატების ელჩმა მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით გააკეთა კელი დეგნანის თქმით, ვითარება სერიოზულია, შტატების და ბევრი სხვა ქვეყნის მთავრობები კი აკვირდებიან პროცესს. As we saw yesterday, როგორც გუშინ ვიხილეთ, სერიოზული მდგომარეობაა. ჩემი და ბევრი სხვა ქვეყნის ხელისუფლება ყურადღებით ადევნებს თვალს მიმდინარე პროცესებს. შეშფოთებულები ვართ. ხელისუფლების პასუხისმგებლობაა უზრუნველყოს, რომ მიხეილ სააკაშვილი იღებს სამედიცინო მომსახურებას, რომელიც მას სჭირდება. ესაა ის, რაზეც ყველა ჩვენგანი ფოკუსირდება. პირველ რიგში დაბრწმუნდეთ, თუ რა არის მისი დიაგნოზი და რა სჭირდება მას, ხოლო ამის შემდეგ იმაში, რომ ხელისუფლება აწვდის მას ამ მომსახურებას. ჩვენ ვაგრძელებთ ამ საკითხისთვის ორეთას 23 წელს შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ბიუჯეტი გასულ წელთან შედარებით იზრდება და 200 მილიონ ლარს შეადგენს. დაგეგმილია 10000-ზე მეტი სესხის გაცემა, რომელიც 1 მილიარდ ლარს გადააჭრებს. ამის შესახებ პრემიერის და სოფლის მეურნეობის მინისტრის თათბირზე ითქვა. 2013 წლიდან 80000-მდე 5 მილიარდი ლარის სესხია გაცემული. დაგეგმილია 60-მდე ახალი გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოს დაფინანსება. ამ პროგრამების ფარგლებში 2014 წლიდან დღემდე 299 მილიონი ლარი საინვესტიციო ღირებულების შემნახველი და გადამამუშავებელი. 217 საწარმოს შექმნა დაფინანსდა 106 მილიონი ლარით. ადმინისტრაციის ცნობით, ანერგი მომავლის ფარგლებში ეწყობა სეტყვის საწინააღმდეგო და სარწყავი სისტემები. პროგრამის ამოქმედებიდან დღემდე ახალი ბაღები 20000-ზე მეტ ჰექტარზე გაშენდა. წელს პროგრამის ბიუჯეტი შეადგენს 35 მილიონ ლარს და დაგეგმილია 4000 ჰექტრამდე მრავალწლოვანი ხეხილის ბაღის გაშენება. ასევე ადმინისტრაციის ცნობით, პრემიერის ინიციატივით სახელმწიფომ გასულ წელს 50 მილიონი ლარი გამოყო. სასოფლო სამეურნეო ტექნიკის დაფინანსებისთვის სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შესაძენად გაცემულია 66 მილიონი ლარის თანადაფინანსება. ამასთან წელს პირველად განხორციელდება თხილის წარმოების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა. დღევანდელი მონაცემებით თხილის კადასტრში რეგისტრირებულია 78000-ზე მეტი ბენეფიციარის 30000 ჰექტრამდე თხილის ბაღები. ეჭახება ღვინოს, ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობისთვის წელს 16 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს საქართველოს და მსოფლიოს 66 ქვეყანაში ექსპორტირებულია 103 მილიონ 368 263 მილიონი ლიტრი ქართული ღვინო, რაც 28%-ით მეტია 21 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. თევზის მეურნეობის სექტორის მიმართულებით კი უნდა დადგინდეს შავი ზღვის აკვატორიაში აკვაკულტურის ფერმების მოწყობისთვის. კონკრეტული ზონები 1000-მდე ლოკაციაზე წარმოება 50000 ტონამდე იბარაუდება. ადმინისტრაციის ცნობით ეს ხელშეუწყობს მასშტაბური უცხოური და ადგილობრივი ინვესტიციების მოზიდვას და თევზის წარმოების მნიშვნელოვან ზრდას.
NDI-ის მორიგი კვლევა, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო. Გამოკითხულთა 37% მიაჩნია, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება, ნეგატიური პასუხი აქვს 31%. გასული წლის შემდეგ მთავრობის საქმიანობის დადებითი შეფასება 10%-ით არის გაზრდილი, როგორ შეფასებთ არსებული მთავრობის საქმიანობას? Კარგად 51%, ცუდად 29%, არ ვიცი 8%. Როგორ შეაფასებთ ინსტიტუტების საქმიანობას? პრემიერ-მინისტრის შემთხვევაში კარგად აფასებს საქმიანობას 31%, საშუალოდ 36%, ცუდად 27%. Რაც შეეხება პრეზიდენტს, კარგად 14%, საშუალოდ 45%, ცუდად 32%. პარლამენტის საქმიანობას კარგად აფასებს 12%, საშუალოდ 40%. Ცუდად აფასებს 31%. Რომელი პარტია დგას თქვენ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს? Ქართულ ოცნებას NDI-ის კვლევით 25% აქვს, ნაციონალურ მოძრაობას 6, არცერთი 39%, სხვა პარტიები 13. Არსებობს თუ არა საქართველოში ერთი პარტია, რომელიც თქვენ ინტერესს გამოხატავს? Დადებითი პასუხი 31% აქვს, უარყოფითი კი 61%. Მისაღებია თუ არა გაცხადებული მიზანი საქართველო გახდეს ნატოს წევრი? Მისაღებია 73%-ისთვის, მიუღებელია 14%-ისთვის. Მისაღებია თუ არა გაცხადებული მიზანი საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი? Მისაღებია გამოკითხულთა 81%-ისთვის, მიუღებელი 9%-ისთვის. Აგარიში 3 დეკემბრიდან 20 დეკემბრამდე პერიოდს მოიცავს, გამოიკითხა 2519 მოქალაქე, ცდომილების ზღვარი პლუს მინუს 1.6% შეადგენს. კვლევა ჩატარებულია CRRC-ის საქართველოს მიერ. NDI-ის კვლევას ქართული ცნება ტრადიციულად უნდობლობას უცხადებს, ამის მიუხედავად მართულ გუნდში აცხადება, რომ სუბიექტური მიდგომის გათვალისწინებითაც კვლევა ამბობს, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს მოსწონს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები. Ანგარიში არადამაჯერებელია ოპოზიციის ნაწილისთვისაც. ნაციონალური მოძრაობა კი საკუთარ რეიტინგს პარტიაში არსებულ დაპირისპირებას და არჩევნებს უკავშირებს. Კვლევა, სადაც შედეგად ამოვაის, რომ 25% აძლევს ხოცებს ხმას, 6 ნაცებს და მეტი არაფერი არ ვიცით, ზოგადად არც უნდა გამოქვეყნდეს, იმიტომ რომ მას არანაირი ღირებულება ჩემი აზრით არ გააჩნია. Რაც მეუბნება, მეუბნება იმას, რომ ზოგადად ასეთი ტიპის კვლევებით არასოდეს არ ხდებოდა რეალური მდგომარეობის გაგება პოლიტიკურ ნაწილში. Გამოკითხვა ჩატარდა დეკემბრის თვეში, შესაბამისად ეს კვლევა ასახავს იმ მდგომარეობას, მათ შორის ერთ ნაციონალურ მოძრაობაში, რავითარებაც არსებობდა მთელი ამ ბოლო ექვსი თვის განმავლობაში. კვლევამ ნათლა დაჩვენა, რომ ყოველი მეხუთე ადამიანი დღეს შიმშილობს, ყოველ მეხუთე ადამიანს აქვს ფინანსური და ეკონომიკური პრობლემები, ყოველი მეხუთე ადამიანი ფიქრობს საზღვარგარეთ ემიგრაციაში წასვლას. აი ეს არის ის სავალო მდგომარეობა, რომელშიც ქართულმა ოცნებამ ჩააგდო ქვეყანა. Კვლევის თანახმად, ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, რომ ჩვენი ქვეყანა სწორად ვითარდება და ამ ქვეყანაში თავს დაცურს გრძნობს. Მაგრამ ყველაზე საინტერესო არის, რომ ამ განწყობით არის არამხოლოდ ქართული ოცნების ამორჩეველი, არამედ ოპოზიციის ამორჩეველი და ის ამორჩეველი, რომელიც გაურკვეველია ჯერ გადაწყვეტილებაში. შესაბამისად, ანუ ოპოზიციურად განწყობილი 76% ადამიანი ფიქრობს, რომ ჩვენი ქვეყანა სწორად ვითარდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ის ნაბიჯები და გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ ჩვენი ქვეყნის საკითხებზე დღეოდ გადადგა, იყო მნიშვნელოვანი. ოპოზიციის ნაწილი ზურაბ აბაშიძის საგარეო კომიტეტში დაბარებას ითხოვს. საუბარია YouTube არხ კიბერკვარაზე გავრცელებულ გრიგორი კარასინის და ზურაბ აბაშიძის სატელეფონო საუბარზე. მართულ გუნდში აცხადება, რომ ამთებით ოპოზიცია ორკესტრირებულ შეტევას ახორციელებს. გავრცელებულ აუდიო ჩანაწერში რუსი დიპლომატი აბაშიძეს თავაზობს გაზრდილი ტვირთ ბრუნვის გამო სხვა ალტერნატიული გზებიც მოინახოს. აბაშიძე კი კარასინს უხსნის, რომ ახალ გზაზე საუბარი უხერხულია, რადგან ყაზბეგი ლარსის ავტობანი ისედაც ჩნდება. ზურაბ აბაშიძემ, რომელიც ეგრეთ წოდებული პრაღის ფორმა ჩი საქართველოს წარმომადგენელია, ჩანაწერის ნამდვილობა კურიერთან დაადასტურა და განაცხადა, რომ შექმნილი კრიზისული ვითარების გამო საჭირო გახდა კომუნიკაციის ეს არხი ამოქმედებულიყო. საუბარია რუსეთ-უკრაინის ომის გამო მიგრაციის გაზრდასა და საზღვართან შექმნილ ვითარებაზე. ჩვენ გუშინ ვიხილეთ და მოვისმინეთ, როგორ აძლევს დავალებას რუსეთის ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილის პირველ წარმომადგენელზე. ჩვენ გვყავს დღეს ხელისუფლება, რომელიც რუსეთის მითითებით შლის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტებს ჩვენი ქვეყნისთვის და დასავლეთისთვის, მაგრამ ახორციელებს იმ პროექტებს, რომელსაც აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა პუტინის რეჟიმისთვის. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ბატონი აბაშიძის დაბარება მოხდეს სასწრაფოდ
Sagare urtiertobebis komitetis musmenaze sakartvelos parlamentshi da man miatsodos sazogadoebas sruli informatsia. Ra ახალ პროექტებზეა საუბარი, რა ახალი პროექტების განხორციელებას თხოვს მას რუსეთის ხელისუფლება. Ეს სატრანსპორტო ხაზები, ეს სატრანსპორტო კომუნიკაციები, ეს ფარული საუბრები დიდი ალბათობით გამოიყენება მათ შორის რუსეთისთვის სანქციების გვერდის ავლის, ახალი არხების თუ ახალი მექანიზმების გახსნისათვის. Და რაც ყველაზე ცუდია, ქართულ ოცნებას ძალიან შეხმატკვილებული ურთიერთობა აქვს რუსეთის ფედერაციასთან. Სწორედ ამიტომ ჩვენ ქართულ ხალხს მოგმართავს მთელი დასავლეთი და მათ განასხვავეს ქართული ოცნება და ქართული ხალხი. Ყველა ხედავს, რომ ჩვენი არჩევანი არის ევროპა, ჩვენი არჩევანი არის ღირსეული მხარდაჭერა უკრაინის და სწორედ ამიტომ 24 თებერვალს უნდა ვიყოთ რაც შეიძლება მეტი. ნაციონალური მოძრაობის ხარეები ერთმანეთს ურცელებდნენ გვახსოვს ჩვენ, მათ შორის გიული არასანიას ჩანაწერებს და ის შინაარსიაც აი ამ ჩანაწერში იყო გამოთქმული, ფაქტობრივად გაიმეორა და დაადასტურა ამ ყველაფერმა, რომ ტევ პირველი ინფორმაციას იღებს რუსული სპეცსამსახურების მხრიდან და შემდეგ ამ საკითხთან დაკავშირებით დღის წესრიგს შლიან ის ადამიანები, ხოშტარია იქნება ეს თუ სხვა, ეს დესტრუქციული ძალები, ვინც აფხანაგობენ რუსულ რუბლებთან. ასევე ჩვენ ამ ადამიანებისგან გვახსოვს, რომ თითქოს არ შეიძლებოდა ფარულ ჩანაწერებზე კომენტარების გაკეთება და ეს იყო ამორალური, მაგრამ ეხა თვითონ ბრიფინგზე აწყობენ და ფაქტობრივად ამით კიდევ ერთხელ აჩვენებენ საკუთარ ორმაგ სტანდარტს. არაფერი არ ხდება ქართველი ხალხის ზურგს უკან. Ვერაფერი ვერ მოხდება ქართველი ხალხის ზურგს უკან. ეს ფორმატი არსებობს, ისევე როგორც არსებობს ფორმატები ომში მყოფი სახელმწიფოთა შორის კიდევ ურთიერთობების. Პარტია საქართველოსთვის წევრობა პარლამენტში რეზოლუცია დაარეგისტრირეს, რომლის მიხედვითაც საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის მოქალაქების უკონტროლო მიგრაცია ქვეყანაში უვიზოდ ყოფნის ვადა და ფრენების შეიზღუდება. პარტიის წევრობისთვის დოკუმენტი რისკების პრევენციისთვის მნიშვნელოვანი წინაპირობა იქნება. პარტია რეზოლუციის პროექტის მხარდაჭერისკენ ყველა საპარლამენტო სუბიექტს მოუწოდებს. Რუსეთის მოქალაქეებისთვის დაწესდეს სავიზო რეჟიმი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შევამციროთ ის რისკები, რომელიც თან მოს, როგორც ეკონომიკური, ასევე უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რისკები, რომლებიც დაკავშირებულია რუსეთის მოქალაქეების უკონტროლო მიგრაციასთან ჩვენს ქვეყანაში. Როცა ქვეყანას ყველაზე ძალიან უჭირდა პოლიტიკურად და ყველაზე ძალიან ჭირდებოდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრის, მოქმედი პრემიერ-მინისტრის, მაშინ გიორგი გახარიას ხარდაჭერა, გიორგი გახარია მოვალატე როგორც ქვეყანას, ასევე საკუთარ პასუხისმგებლობებს. Იმ წუთიდან დაწყებული დღემდე, თუ კი სადმე რამე საშუალება არსებობს იმისა, რომ ქვეყნის წინსვლას, განვითარებას და ასე შემდეგ ხელი შეუშალონ, გახარიას პარტია ამას დიდი სიამოვნებით აკეთებს. Იქნება მის რეზოლუციას, რა თქმა უნდა, თუ ამ დოკუმენტის შინაარსი ხა გავეცნობით და კიდე უფრო მეტად ვთქვათ კონკრეტულად გაგცემთ ამაზე პასუხს, მაგრამ ერთი ამ შემიძლია გითხრათ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუშალოს და გაუძნელოს, გაურთულოს ურთიერთობები თუნდაც იმ ეთნიკურად ქართველებს, რომლებიც რუსეთის ფედერაციიდან საქართველოში გადმოდიან, ასევე არ იქნება გახარიას პარტიისთვის, ასე ვთქვათ, ზედმეტი გასაკეთებელი, ამიტომ სრულიად შესაძლებელია, რომ ეს შინაარსი ედოს ამ რეზოლუციაში. ევროპარლამენტმა ანდრია კოზოლინოს და მარკ ტარაბელას იმუნიტეტი გაუქმა. Საკითხი ევროპარლამენტში მას შემდეგ დადგა, რაც გაირკვა, რომ ევროპარლამენტის წევრები კორუფციაში არიან ეჭვმიტანილები. ეჭვმიტანილია კიდევ რამდენიმე პირი, მათ შორის ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი. ბელგიის პოლიციამ დეპუტატების შხრეკის შედეგად 600,000 ევრო ამოიღო. ისინი ეგრეთ წოდებული კატარ გეითის სკანდალთან არიან დაკავშირებული. Მოავრიყო ჯადეცუ სამინისტროსთან დიაბეტის მქონე ბავშვების მშობლებმა აქცია გამართეს. მათი ნაწილი სამინისტროში შეხვედრაზე შევიდა, ნაწილი კი ამ შეხვედრაზე დასწრებას ითხოვდა, რასაც მაური მოყვა. მშობლები ქვეყანაში ინსულინის მარაგების არქონას და პრეპარატების დეფიციტს აპროტესტებენ. სამინისტროს წარმომადგენლები გაესაუბრნენ მშობლებს და განუცხადეს, რომ ორ შაბათს საქართველოში შემოვა ნოვორაპიდი და მედიკამენტი სამი თვის მარაგს მიიღებენ, ხოლო ორ კვირაში სხვა პრობლემებიც მოგვარდება. შეხვედრაზე განვიხილეთ ინსულინების დეფიციტი აღარ, უკვე ინსულინის არარსებობა ერთ-ერთი სახის საქართველოში. ვისაუბრეთ პრობლემის გამოწვევ მიზეზზე, სამწუხაროდ პასუხისგებელი პირი ვერ გამონახეთ, რატო იყო ეს პრობლემა გამოწვეული. შედეგად საუბარი დასრულდა იმით, რომ ორშაბათს როგორც შეკვირდნენ, ინსულინი უკვე გაიცემა საქართველოში. ნემსისტავები, რომელიც ასევე გათვალისწინებულია პროგრამაში, ჯერჯერობით პასუხი არ აქვთ, როდის გაიცემა და ამ პასუხს გაგვაგებინებენ იქით აკვირაში.
Tertmet Echmaertis în Agda Gnapismem Sajulem Samuzdat Hratelis Kals Verdicti Gamoutanis Maria Mestapișus Romelmets Mezobos Kvachart Ramomdino X-Sulis Gatarebatsiche și Moutos. Kazrahim Zimedazian, Bismiran Baramats Piris Gardas Faleba Gamoutsi Asetia Brali Romelits Pensioner Sauhanes. S-a samurt la proces de calme Daneshaulis de Talebi Verga Echsenetum Zabkitsa Buleba Biromelits Bral de Bams Aradgina, colegii Stui Sakmari Seahmočta, Gamom Tunabeli Ganeceni Gamoutana. Maria Mestapișulis Advocati Ganeceni Zgasa Ciureba Sapireps. Კვლელობის ეპიზოდს, რომელიც მსჯავრდებულის მეხსიერებიდან გაქრა, ახალგაზრდა მსხვერპლი ხავს. 79 წლის მარია მესტაფიშვილს ახსოვს ყველაფერი, გარდა იმისა, თუ როგორ მიაყენა ქვით სასიკვდილო დაზიანება 33 წლის ლევან გვიმრაძეს. გვიმრაძე ლევანმა თოფი ჩაუშვა ჩემშვილს. Dacă mă dați სასამართლომ სასჯელის ზომა 6-წლიანი პატიმრობა გამოიყენა. Წლების რაოდენობა ცოტაა მოკლულის ოჯახის წევრებისთვის, თუმცა ისინი გამამტყუნებელი გადაწყვეტილებით კმაყოფილები არიან. აი 20 წელზე ნაკლებ მაგადანიანს უკვე აღარ მიეცემდი რა, იმიტომ რომ არანაირად არ დაგვინდო დამამცინებელი ჰქონდა ჯერ აი მზერა იქაც რო იყო სასამართლოზე, ვითომ ბოდიშიო ისა ახლა მაშინ მოუხადა სასამართლოზე დედაჩემს, მანამდე სად იყო. Გადაწყვეტილების მიღება ნაფიც მსაჯულთა კოლეგიას გაუჭირდა. თავდაპირველად ვერდიქტის მისაღებად მიცემული 4 საათი მათთვის არასაკმარისი აღმოჩნდა. Ამის შემდეგ მოსამართლემ კოლეგიას კიდევ 8 საათი მისცა. მსაჯულებს გადაწყვეტილება დამატებითი დროის ჩართვიდან 2 საათი უკვე მიღებული ჰქონდათ. Აშკარად ორნაწილად იყო გაყოფილი ხმები, რომ ნაწილი ფიქრობდა, რომ ანუ აფექტს ჰქონდა ამ შემთხვევაში ადგილი, მაგრამ მოსამართლის განმარტების შემდგომ, ანუ ისეთი განმარტება გაუკეთა, ფაქტობრივად გამოურიცხა გამამართლებლის დაყენება. ნაფისმ მსაჯულებმა სრულად გაიზიარეს ბრალდების ხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და დადასტურებულად მიიჩნიეს, რომ 2022 წლის 10 ივლისს სოფელ კარბში ბრალდებულმა შურიზიების მოტივით დაზარალებული სქვა ისროლა. Რის შედეგადაც განზრახ მიაყენა ჯანმრთელობის ძიმე ხარისხის დაზიანება. Ახლა საქმე შემდგომ ინსტანციაში გადადის. Ვერდიქტი საკასაციო წესით სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. გადაწყვეტილება მსჯავრდებულის მხარეს უკვე მიღებული აქვს. Ქვეყანაში აპრილიდან ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპი იწყება. Პროექტის პრეზენტაცია დედაქალაქის მერმა გამართა. A კატეგორიის ტაქსის მართვის ნებართვა, რომელიც აქამდე ერთწლიანი იყო, უვადო გახდება. Ასევე შეიქმნება A კატეგორიის ტაქსის მართვის ნებართვის ბაზარი, სადაც ნებართვით ვაჭრობა იქნება შესაძლებელი. Თეთრი ფერის ტაქსის მანქანებს 1 აპრილიდან ავტობუსის ზოლში გადასვლა და მგზავრობის აყვანა ჩამოსმა შეეძლება. Მუნიციპალიტეტი 1 აპრილს ახალი სისტემით გათვალისწინებულ A კატეგორიის ნებართვებს გადასცემს ყველა ფიზიკურ პირს, რომელიც 2019 წლის 1 ოქტომბრიდან 2023 წლის 8 მარტამდე ნებისმიერ პერიოდში ერთხელ მაინც ფლობდა ან აიღებს A კატეგორიის ნებართვას. საფასური არის უცვლელი. აგრძელებს თავის საქმიანობას. თუმცა არის ისეთი ადამიანები, ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ ტაქსების მიმართულება. Ძალიან ბევრი იყო, რა თქმა უნდა, პოლიტიკური სპეკულაციები, მიზანმიმართული არასწორი ინფორმაციების გავრცელება, რომ უშუალოდ ტაქსის მძღოლები შეეყვანათ შეცდომაში და, რა თქმა უნდა, გამოეწვიათ დაპირისპირება მერიასთან მიმართებაში. Მაგრამ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაწარმოებთ ძალიან აქტიური კამპანია და საზოგადოებას დავანახეთ, თუ რისი გაკეთება გვინდა, რატომ ვახორციელებთ ამხელა რეფორმებს. Da, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს დაინახა თვითონ ტაქსის მძღოლებმა. Მესამე ეტაპზე შეიქმნება A კატეგორიის ნებართვის ბაზარი. Ერთწლიანი A კატეგორიის ნებართვები გახდება მუდმივი უვადო ნებართვა. Დაშვებული იქნება
a categoris nebartvebit vaçroba bazarze qidva gaqidva ijarit gatsema da tsxadia migeba da nebartvis uplebrivat datvirtva da aseve mishnelovania rom a categoris sanebarto bazarze fizikuri pirebis garda shemovlen aseve iuridiuli pirebi 1 aprilidan municipaliteti gatsems ახალი კატეგორიც, ახალი სისტემის გათვალისწინებულ ა კატეგორიის ნებართვას ყველა ფიზიკურ პირზე, რომელიც 2019 წლის 1 ოქტომბრიდან 2023 წლის 20 მარტამდე ნებისმიერ პერიოდში თუნდაც ერთხელ მაინც ფლობდა ა კატეგორიის ნებართვას. Rustavis Merma, Oretasot de Samitelis proiecte, bis prezentația Zaradgina, infrastructurul socialului urbanului proiecte, bis municipalului servise, bis reforma culturului de sportului programe, bis am teme bzei sau vranino la Sabidze, mangegme bi mimo i hlak, bim okafli sahan support, smule butan, Rustavis Meris Guntan de Sakreblus prakcia cartul od Snebastane. Avarii accentuate, romanii scădene cele bunire, avarii ușenii pe bise camere de reabilitare, aze lifte, bise programe scăpătele baze, așa vei axali să exaude, să sugadoi vreun infrastructură smântcă baze, sporti, sculturi, schelone bise mimartule bici, cu un guindotare masacleuba, cu un guindotare masacleuba, susțați sodez, meris gundi, ră mimartule baze, ră proiecte baze, dar reforme baze, ușeau zoriate sosul sănătății. Să hanți pe parda cerit, un prostrapa de efectură de gânghorție de ba, maștaburi proiect. Este bizna forțe ale baratului scos, s-a cartul premier-ministrului Mirta inițierebul proiecte, se saris pahe bisate scole, bisne vloba reabilitații, s-a gătit romelic, salian mișnovovani, aseve, tanahlebului regiune bisparglepsi, aseve premierii inițierebul magdzeleba, megoprobis gamziris, reabilitația, maștaburi, scoere bisate parke bismotskova, nebismieri inițiativa da siahle, romelic, da inițierebul ikneva, municipalitate smeris frian, mhridan, da saciro ikneva, da saciro webs, sacanom de vlo, sulebs, zadu atratma unda, ჩავერ იოდა ჩავერთოთ და უზრუნველყოთ ყველა ეს სიახლე ასევე მინდა უთხრა რუსთავის მოსახლეობას რომ პარლამენტში მუშავდება კანონის პროექტი რომელიც გარევაჭრობის რეგულირებასთან იქნება დაკავშირებული ფიქრობ რომ ძალიან მალე გადაწყდება ეს საკითხი და ჩვენი თანამოქალაქეების საუკეთესო ინტერესების დაცვითა და გათვალისწინებით მოხდება აი ამ ახალი რეგულაციის შემუშავება Justiția s-a axat să pensioneze agentul șoris, tânăm strâmblă bisericul გაფორმდა și atacul bisericii a fost să pensioneze agentul serviciu de târgă blubă mumchvare băs. Partida de teli s-a cartuș, mărtăbete justiția s-a axat cu ala filial și șeț la bar. Martis Tridan, mobilul justiției Saklis, a justiției Saklis, a șunmet filialis meșovit, telecvernis, maștabit, mosahleba, sașoloba, ikneva sa pensio sa agentul servisa bi mihos. Amit Helm Satnova, ideo proizdeva sa agentul po servisa bi mohalakevis Tridan, ta justiției Saklis, mudimodum zadaris, helișe utshos, mzgasi tipi sakti obeb. Rasia ta zemit, adamia suem sahurebit, ta matui servisa sa agentul sastoma barizali, mușnovani, ta zustadami martulebit, matui Helm Sastoma bi scazi. Disminuiți justiția sahlebi, ușor este stava de bine, țin strul serviciu, țin smocala cabs, am atacat umărtul de băt, să pese să agențul stânda urtiertoba, mușcăcura bismireba. Parlamentul dargobriu economicis de economicuri politicis comitetic ahece, s-a bisho șehodras martaus, ordinul șehodras de deputat a bigani hilavi, o laim sa ketus romanic comitet, ma competenții sparglepse, mim dinareț al sudeșii asurulos. Mancioresa asociere bisho tahvavit negas rivalda bula bibizda, taurul bisak anum de blogi, mi digan sa spun sa ketheme. Comitetul se revidea, comitetul se aparat, stanem și omul revidea, tu vrei. Și ai mușarat. O zi, iată, s-o zi, samit, li samit, mi-a dat gegma, s-o omul ispi, hai, tu ți-a sa zgul, li knima, ți-i tati prioritate, vede, și s-a omisat. I s-a mușarat, omul ți-a omul de alții, s-a zis, da, gegma, li da, și s-a omisat. Ei, s-a omisat, ce mușarat, vrei prioritate, vrei să-i trebuie, knima, ok, i s-a mușarat, i s-a zis, ritic, comitet, i-a zis, oare, vrei să-i trebuie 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 să La ძლიერ მოქმედი წამალი და საშუალება არის სწორედ ეკონომიკური ზრდა და სწორედ აი ამ ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი არის ჯანსაღი ბიზნეს გარემო რომელიც ხელს უწყობს ბიზნესის განვითარებას მომხმარებელთა უფლებების დაცვას და ასე შემდეგ ეს არის ის საკითხები რომელიც მომავალი წლის გეგმებშიც აისახება
Kutaisi Chavda Garatlebs, the Metsinerabis Committee, the Stamj Domare, Mizani Sagan, Menatlobodas, Sabulabis, Adgul Zagats, the Bay, or the Buddha, the Adgul of Ruhel Suflavastareta, the Zuak College, Universitas, the Erzo Scholars. Miss Gans had a bit Gali Hilabas, Colepsi, Upasok, Webisaket. Kawitsani, Tadkil, the Sastal infrastructure, shocked it, Massaulebs, Pedagogues, Vesaubret, Mat. Gamutsvebze, mimdinare reformebze, aseve gavitsanit Kutaisi, profesiuli ganatlebis dones, profesiuli ganatleba, es aris qvelaze mokle gza dasakmebisken. Vtsilobt maksimalurad, rom iqot im perkhulshi, rasats kia akhali modeli stavlebisa, ganatlebis reformis avangardshi viqot. Șesabamisat aris ragats problemebisa, romelis daisva dges Baton Georgistan, iqo sakitxebi, romlis gadaçvetats sheizleba da me imedi maqs rom es sakitxebi mogvardeba. Asat iqo axalamebi am drosis da kurieri 6 saatze nakhondes.